ეს ნახატი მიშიას სანდრო შენ დახატე თვითონ არა შენი დახატე და დედიკონო აკვედა შენი დახატე ძალიან კარგად დაგიხარ და უძეთ ამ რა უძეთ დავხატე ხუძე ანუ ამდენი იწვალა ის გადაწერი ხელნაწერი მისი ის ფაგულასია ძალიან კარგი ძალიან კარგი ნახატია სად როგორ გასაიდან გადაიხარ სანდრო გადაიხარ ვიცი, ვიცი, ადამიანზე ინტერნეტიდან ძალიან კარგად ან ფრიანობაში აღიქმება სივრცე. ამათ ისმენ და ხვა. ანუ ვინარია ჯგუფის ხელმძღვანელი? სანდრო. მერე და ადამიანსაც რა დაგჭირდა ბაბას და სანდრო. რას ეჩუბა? აა სანდრო. რა შეიძლება და რა შეყოფილია? არა, ინფორმაცია. მას ძინაზე ეჩუბა. როგორ აბა? და მას ეძილი და მოხდება მირონი.